საპარლამენტო არჩევნების წინადღეებში პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფები ხელოვნური ინტელექტისა და სხვა თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით გეგმავენ დამონტაჟებული, ფალსიფიცირებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელებას. ყალბ ჩანაწერებში გამოყენებული იქნება საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა ხმები და ვიდეო გამოსახულება. Მიზანი ხელისუფლების შტოებს შორის დაპირისპირების გამოწვევა, ასევე ხელისუფლებასა და მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის შუღლის ჩამოგდება და ხელისუფლებასა და დასავლელ პარტნიორებს შორის ურთიერთობის გაუარესება. Ფალსიფიკაციის შედეგად მიღებული საინფორმაციო მასალის გამავრცელებლები მათ მიერ შექმნილ ყალბ ჩანაწერებს საზოგადოებას წარუდგენენ, როგორც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურიდან გაჟონილ ინფორმაციას და ვარაუდობენ, რომ აღნიშნული ქმედებით მოახდენენ ერთი მხრივ უწყების დისკრედიტაციას, ხოლო მეორე მხრივ დისონანსის შეტანას სახელისუფლებო შტოებს შორის. Პროვოკაციის მთავარ მიზანს კი წარმოადგენს საპროტესტო მუხტის ხელოვნურად შექმნა და აგორება, ქვეყანაში დესტაბილიზაციის კერების გაჩენა, რაც საბოლოოდ გამოყენებული იქნება პოლიტიკური მიზნებისთვის. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური აცხადებს, რომ ნებისმიერი კანონდარღვევის შემთხვევაში გატარდება კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები. Სუსის ინფორმაციაზე პოლიტიკურ შეფასებებს ნინო არგულიანი გაგვაცნობს. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის განცხადების მთავარი ადრესატები უარყოფენ ინფორმაციას იმის თაობაზე, რომ არჩევნებამდე ფარული ფალსიფიცირებული აუდიო და ვიდეო მასალის გავრცელებას აპირებენ. დღეს ამის შესახებ განცხადებებს ოპოზიციის წარმომადგენლები აკეთებენ და აქვე ამბობენ იმასაც, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ჩართულია წინასაარჩევნო კამპანიაში და განცხადებას რეალური მტკიცებულებებით სუსი ვერ ამყარებს. ოპოზიციის აზრით აქვე იგივე ოპოზიცია, რომელსაც დღეს არჩევნების მოგების თითქმის ნულოვანი შანსი აქვს, ამბობს, რომ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ სუს გააუქმებს. Ვერც ფარული ჩანაწერებით, ფაბრიკაციით, ცრუ ნარატივით, პირადობის ჩამორთმევის მცდელობით და ნებისმიერი სხვა წინასაარჩევნო ივანიშვილის ტერმინოლოგიით, რომ ვისაუბროთ ტრიუკით, ივანიშვილი ვერ შეცვლის იმ ფაქტს, რომ ქართველ ხალხს გაკეთებული აქვს არჩევანი ევროპული კეთილდღეობისთვის. არ მაინტერესებს ეს განცხადება. მარცხდებიან და 1000 სიცულელებს იგონებენ რა. სუსი ამ ქვეყანაში 26 ოქტომბრის შემდეგ გაუქმდება. აღარ იარსებებს. იმდენად შედად მის არჩევნები, რომ საპირე არჩევნები ვიღაც ჩასაფრებულია. რა მეორე მხრივ კომპრომატებისთვის ცოტა აგვიანებენ, სუსის განცხადებით ოპოზიცია ქართულ ცნებას რაღაც კომპრომატს დადეს. ვიღოთ მერე ქართულ ცნებას ავროდ მერე დადეს ოპოზიციას და შემდეგ ეს სცენარი უფრო რეალისტურია. მაგრამ ზოგადად, როცა ხელოვნური ინტელექტი რაღაცას აკეთებს, იმის გამოვლენა მარტივია. ეს უფრო იმას გავს, რომ აი თავდაცვის მექანიზმს, რომ შეიძლება კომპრომატი ნამდვილი იყოს, მაგრამ ხელოვნური ინტელექტს დაბრალდეს, რომ დიდი გავრცელება არ მოყვეს ამას. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციის შემდეგ ოპოზიციის თავის მართლებას დილიდან ვისმენთ. მართველი პარტია კი დარწმუნებით ამბობს, რომ ოპოზიცია არა 26 ოქტომბრისთვის, არამედ 27 ოქტომბრისთვის ემზადება და ემზადება იმისთვის, რომ ხალხის ნება, არჩევნების შედეგები არ აღიაროს. ქართული ოცნების წევრები აცხადებენ იმასაც, რომ ოპოზიცია ძალიან შფოთავს ქვეყანაში არსებული 7 საარჩევნო პროცესის გამო. შესაბამისად ისინი ყველაფერს გააკეთებენ იმისთვის, რომ არჩევნებამდე თუ არჩევნების შემდეგ სიტუაცია არიან. ისინი ემზადებიან სინამდვილეში არა არჩევნებისთვის, არამედ მეორე დღისთვის, იმისთვის, რომ არ აღიარონ ქართველი ხალხის არჩევანი. ამისკენ ცდილობენ სხვადასხვა გზით მისვლას. ვერ შეძლეს მიუხედავად ბევრი მცდელობისა, რომ რაღაც ისტერია შემოეტანათ ამ წინასაარჩევნო გარემოში. ამას ადასტურებს ეუთოოდირის შუალედური ანგარიშიც და ზუსტად ეს შეიძლება იყოს მიზანი, რომ შემოიტანონ ისტერია საზოგადოებაში, დააბნიონ საზოგადოება, რათა არჩევნებზე მოახდინონ უკანონო გავლენა და ამორჩევის ნების ფორმირებაზე მოახდინონ გავლენა. კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა ცდილობს, რომ ის მწარე რეალობა, რომელიც მათი მმართველობის დროს იყო, ეხლა მათთვის ნაცნობი ხერხით შეასაღონ ქართულ საზოგადოებას. შეიძლება ეს იყოს მიმართული ეკლესიის წინააღმდეგ, შეიძლება ეს იყოს მიმართული საზოგადოებაში მეტნაკლებად პოპულარული და ავტორიტეტული ადამიანების წინააღმდეგ.
შეიძლება აგრეთვე თავის თავში გულისხმოდეს სახელმწიფო ინსტიტუტების დისკრედიტაციას. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ჯდება ზუსტად ოპოზიციის დღის წესრიგში. თავიდან ბოლომდე აგებული აქვთ ყველაფერი, რომ მაქსიმალურად დაძაბონ სიტუაცია არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე და შემდეგ უკვე 26 ოქტომბრის საღამოდან ეცადონ, რომ რაც შეიძლება მეტი ხალხი გამოიყვანონ ქუჩაში. Tumca, ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან ბევრ ჯერ გვაქვს ნანახი და რა თქმა უნდა ამ ჯერზეც ამ ყველაფრის პრევენციას მოვახდენთ. Სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამბობს, რომ არჩევნებამდე პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებული პირები შეეცდებიან გაავრცელონ ფალსიფიცირებული აუდიო და ვიდეო ჩანაწერები ხელისუფლების წარმომადგენლების გამოსახულებით თუ ხმებით, ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით და ასე ეს ჯგუფები შეეცდებიან ქვეყანაში არეულობას წინასაარჩევნოდ და არჩევნების შემდეგ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ამავე განცხადებაში ამბობს, რომ ამ ყველაფრის მიზანი ინსტიტუტებს შორის შუღლის და პირისპირების გამოწვევა და ამბობს იმასაც, რომ ყველა ასეთი მცდელობა მათი მხრიდან გამოვლენილი და დაждილი იქნება. პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი საუბრობდა. პრემიერ-მინისტრი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს მადლობას უხდის იმისთვის, რომ მეტი სიფრთხილისთვის საზოგადოებას გააცნეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია. მართველი გუნდი ამბობს, რომ მსგავსი ფაქტები გავლენას ვერ მოახდენს არჩევნების შედეგებზე. Politicul ძალებზეა საუბარი, რომლებსაც არ უნდა ციგეთე ჩვენი ქვეყნისთვის. Აქ საქმე ეხება როგორც ქვეყნის გარედან მოქმედ ძალებს, ასევე ქვეყნის შიგნით მოქმედ ძალებს, ანუ იგულისხმება რადიკალური ოპოზიცია და მათი უცხოელი მფარველები. Თუმცა მე მგონია, რომ ასეთ აქტებს ვერ ექნება ვერავითარი გავლენა არჩევნების შედეგებზე, მაგრამ კარგია, რომ ჩვენი სახელმწიფო უწყებები, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური კონკრეტულად ისინი არიან ფხიზლად, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული ყურადღება საჭირო იმისათვის, რომ ვერავინ ვერ შეძლოს ამ არჩევნებზე რაიმე ტიპის ნეგატიური გავლენის მოხდენა. შესაბამისად, მადლობა უნდა გადავხადოთ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს იმისათვის, რომ მათ საზოგადოებას წარუდგინეს მნიშვნელოვანი ინფორმაცია იმისათვის, რომ მათ მეტი სიფრთხილე გამოიჩინონ. Ერთიანი ნეიტრალური საქართველოს ინიციატივას იზიარებენ ის ადამიანებიც, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის მსხვერპლებს წარმოადგენენ. საუბარია კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის ანტიკონსტიტუციურად გამოცხადებასთან ერთად ამომრჩეველთა მხილებასა და გასამართლებაზე. ნეიტრალურ საქართველოში ამბობენ, რომ დამნაშავეებისთვის ხმის მიცემაც დანაშაულია. ესენი არიან კოლექტიური ფაშისტური ძალა და ამის მტკიცებულება დევს ქართულ სასამართლოებში.